თბილისის ზოოპარკის დირექტორი ბატონი ზურაბ გურიელიძე, დილანში დაგესმაგა. დილანში დაგესმაგა. დიდი მადლობა მოგზაინებისათვის, გვიხარებით. ამიტომ რომ თქვენ როცა მოდიხართ, სულ სასიამოვნოდ თემაზე ვსაუბრობ. ცხოველები, ცხოველთა სამყარო, რაც ბუნებრივია, რაღაც დადებით ემოციას აღძრავს ხოლმე. ძალიან სასიამოვნოა, როდესაც ესეთ ემოციებს აღძრავს ცხოველები. იმედია, შე შემთხვევაში ასეა. ხო, იმედია, თუმცა არის პირიქითი შემთხვევები ხოლმე. მატინება. მოდი დავიწყოთ პირველი კითხვით, როგორ მიმდინარეობს პროექტი გადაშენების პირას ოფის სახეობების შესანარჩუნებლად, იმიტომ რომ ჩვენ წინააზე როცა იყავთ უბრალოდ მაშინ ხსოვრობდით და დაწყებული იყო ეს და აი ახთება. ნუ რა თქმა უნდა დაწყებული არის, ეს ცხოველები ჩამოყვანილია ჩვენთან ზოოპარკში, იმყოფებიან თბილისის ზღვაზე არსებულ ზოოპარკში და ნუ ახლა გასაფხულია ახლა და დაწყებული არის გამრავლება კიდევაც. ანუ მატება არის. მატება არის, რაც კონსერვაციული თვალსაზრისით თუ ვილაპარაკებთ, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს გახდათ, როდესაც დასავლეთ კავკასიურ მეჩეხებმა დაიწყეს ნაშიერების დაბადება და რაც ძალიან სასიხარულო ამბავია, თუმცა მარტო ეს სიახლე არ არის, კიდე ბევრი არის, ბევრი მატება არის. Ну ჯერჯერობით გაზაფხულია და იწყება, როგორც წესი იწყებენ ხოლმე ჩრიქოსნები, შემდეგ ერთვებიან სხვადასხვა სახეობები, მაგალითად ახლა გვყავს ლემურები, გვყავს ფაფრიანი ცხვრები, ანუ ბერბერული ცხვრები, მიუხედავად უცნაური სახელის ეს გარეული ცხოველია და საკმაოდ საინტერესო ცხოველია, ანუ საკმაოდ დიდი მატება გვაქვს. ბევრი ცხოველია გადაშენების პირას, ანუ ბევრზე გვიწევს ეს. ისეთ რა თქმა უნდა, თან სოფლიოში საკმაოდ დიდი რაოდენობით არიან გადაშენების პირას. ჩვენი ადამიანების წყალობით, ხო? რა თქმა უნდა, ყველაფერი ადამიანების წყალობით არის, ეს ბოლო გადაშენება რაც არის, ხოლმე მხოლოდ ადამიანის წყალობით არის და ითვლება, რომ ეს გახლავთ ერთადერთი გადაშენება, რომლის მიზეზი გახლავთ ბიოლოგიური მიზეზი, ნუ ადამიანის მიერ ტერიტორიის ათვისება თუ პირდაპირ მოპოვება, თუ ძალიან ბევრი სხვადასხვა ფაქტორი არსებობს. სწორედ ამის გამოც ესეთი ინტენსიურად მიმდინარეობს გადაშენება, რაც უფრო ვითარდება დედამიწაზე განვითარება, რაც უფრო ინტენსიურად მიდის, გადაშენებაც უფრო ინტენსიურად მიდის. Ну, თავისთავად ორივე მიმართულება ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა, ის გადაკვეთა და თანაარსებობა ორივე შემთხვევაში შესაძლებელი არის. სწორედ აი ამ მიმართულებით არიან ჩართულები ზოოპარკები, რომ შეინარჩუნონ გადაშენების პირას ყოფის სახეობები და არა მარტო შეინარჩუნონ, არამედ აღადგინონ იმ ადგილებში, სადაც ეს ჯერ კიდევ შესაძლებელია. რადგან ახსენეთ თქვენ ეს სუის ზოოპარკი, ანუ ახალი ზოოპარკი, რომელსაც ველოდებით, რომელიც ფაქტობრივად დაწყებულია და როგორც ფანეს უკვე ცხოველები ნაწილი გადაყვანილი ყავთ. კი, საკმაო რაოდენობით ცხოველები ყავს გადაყვანილი, აი შეიძლება ითქვას, რომ აი კავკასიის ექსპოზიცია, რადგანაც კავკასია ჩვენი საზრით და არა მარტო ჩვენი საზრით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ექსპოზიცია, სახეობები ჩვენ უნდა პირველ რიგში უნდა ვიმუშაოთ სწორედ ჩვენ სახეობებზე და შემდეგ უკვე შეგვიძლია თქვა გავიდეთ სხვა კონტინენტებზე თუ ბიოგეოგრაფიულ რეგიონებში. ამიტომაც ჩვენ პირველი ეტაპი ეს იყო კავკასიის ექსპოზიციის მშენებლობა, რაც პრინციპში წარმატებით გავართვით თავი და ახლა ფაქტიურად ძალიან ბევრი სახეობები გვაქვს წარმოდგენილი კავკასიური ფაუნა და მათ შორის კავკასიაში გადაშენებული სახეობა, მაგალითად კავკასიური დომბა, რომელიც ჩამოვიყვანეთ სხვადასხვა ზოოპარკებიდან. ჯერ პატარები არიან, ცოტა ადრეა მათი ასე ვთქვათ გამრავლება, მაგრამ მომავალ წელს იმედი გვაქვს, რომ უკვე ისინიც დაიწყებენ ნაშიერების მოცემას, აი მათ აღდგენას უკვე მე ვიფიქრებთ. გარდა ამისა კიდევ გვყავს ორივე სახეობის ჯიხვი, რომელიც კავკასიის ენდემია არის ორივე და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და დასავლეთ კავკასიური ჯიხვი გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ვიწრო არეალის მქონე სახეობა მსოფლიოში და ერთ-ერთი ყველაზე უფრო საფრთხის წინაშე მყოფი სახეობა დედამიწაზე. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ასევე გვყავს დათვები, მგლები, ფოცხვერები და რა თქმა უნდა, ცოტა აფრიკაც არის. აჰა, არის ეგზოტიკაც გვაქვს. კი, კი, იქ თბილისის ზღვაზე. დიახ, მაგაზიულის. კი, რა თქმა, ეს არის აფრიკული მოხატული ძაღლები, რომელიც ასევე შუათი სახეობას წარმოადგენს და ერთგუზიანი ახლემები, რომლებიც ასევე ძალიან კარგად მრავლდებიან. დამთვალიერებელი შეუძლია უკვე შეცვლას მხოლოდ თქვენი ტერიტორიაზე. ისეთა ჯერჯერობით დამთვალიერებლებისთვის ინფრასტრუქტურა მოწყობილი არ არის და ამიტომ ცოტა ფრთხილობთ იმით, რომ ვთქვათ რა გარკვეულია. თუმცა იქ გვაქვს საცხენოსნო კლუბი
და საცხენოსნო კლუბში ყველა შეუძლია თქო მივიდეს და შესაბამისად შემდეგ უკვე დაათვალიეროს კიდევ ეს ტერიტორია. განსხვავებით თბილისის ზოოპარკიდან, რომელიც ჩვენ ვიცით არსებული, ანუ საქართველოს ტელევიზიის გვერდი რამდენადაც მე ვიცი და ყოველ შემთხვევაში ის ტერიტორია ვიცი ერთი გავლით და ჩვენს რომ იქ უფრო ერთ ერთგვარი ველური ბუნება, უფრო ანუ ზოოპარკისთვის უფრო მორგებული ტის ტერიტორია არის. სტანდარტებში ჯდება და უშვით. რა თქმა უნდა, იცით რა სტანდარტებში შესაძლებელია ჩარჯდეს ძალიან პატარა ზოოპარკი. მაგრამ ნუ ყველა ზოოპარკს თავისი დანიშნულება აქვს. ეს ქალაქის ცენტრში არსებული ზოოპარკი განეკუთვნება კატეგორიას, რომელსაც სიტი ზოოპარკებს ეძახიან, რომელიც როგორც წესი შედარებით უფრო პატარაა და ძირითადად ესეთი საგანმანათლებლო დანიშნულება აქვს და როგორც წესი ძალიან ბევრ ქვეყნებში, სწორედ ესეთ ქალაქ გარეთან ქალაქის მახლობლებში არის დიდი ზოოპარკები, რომლებსაც უკვე გაცილებით უფრო მრავალფეროვანი ფუნქცია აქვს, გაცილებით უფრო დიდი ვოლიერები, უფრო უკეთესი პირობები და ასე შემდეგ. თბილისის ზღვის ზოოპარკი სწორედ აი ამას აკმაყოფილებს და თან ჩვენ აღებული გვაქვს ესეთი მიმართულება, რომ ძირითადად ველური გარემო იყოს შენარჩუნებული მცხოველებისათვის, რაც მცხოველებისთვის მნიშვნელოვანია. კი, მცხოველებისთვის მნიშვნელოვანია, ისეთ რაღაც. მცხოველებისთვის კარგია უფრო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი მაგალითად ერთ-ერთი ვოლიერი, სადაც ყავს 8 დათვი და 7 მგელი, ძალიან დიდი დღის დიდი პერიოდის განმავლობაში შეიძლება ვერც ერთი ვერ იპოვოთ და ახლოს იმ ხალავალიერია. დიახ, ესეთი ესენი ერთად არიან მოსაბულები და როდესაც თქვა სიცხიან რაღაცა ისინი არის, ისე იმალებიან, რომ მოძებნა საკმაოდ რთულია ხოლმე, არათუ დამთვალიერებლის არავის ჩვენთვის, მაგრამ აი ეს გახლავთ უკვე ძალიან კარგი ვოლიერის მაგალითი და დაახლოებით აი ამ პრინციპით მივდივართ. დიახ. კიდე ძალიან საინტერესო კამპანია, გზავნილი გადაარჩინე ნებისმიერ ფასადს. დიახ. მოდით ამაზეც გითხარით რა ასე. Ну, თავისთავად ახლა სათაური გულისხმობთ, რომ პირდაპირ შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობად გაიგოთ. ნებისმიერი ფასი, რომელიც იქნება ჩვენს მიერ გაღებული სახეობების გადარჩენისათვის, ცხოველების გადარჩენისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თვითონ სახეობების გადარჩენა, კონსერვაცია, ეს არის ძალიან ფართო ცნება, რომელიც მოითხოვს ჩვენგან, აი შეიძლება ითქვას ყველაფერს, აი მორალური მხარდაჭერიდან ფინანსური მხარდაჭერის ჩათვლით. აი რაც კი შეიძლება ვთქვა, აი ამ დიაპაზონში ჩაეტიოს, ყველაფერი აბსოლუტურად შედის საქმე. დიახ, ეს არის. და რა დავშვით მოქალაქემ, რომ სადნამ თქვენთან მოვიდეს ეს ანგარიში, აი ეს. არა, ანგარიში არსებობს, ჩვენ Facebook-ზე არის ეს ანგარიში, უკვე ძალიან დიდი ხანია. ჩვენ შექმნილი გვაქვს ესეთი კონსერვაციის ფონდი, რომელშიც შესაძლებელია მიიღონ მონაწილეობა თუშოლ თანხის გადარიცხვით. გარდა ამისა, შესაძლებელია სხვა სახითაც იყოს დახმარება. თუნდაც ხარდაჭერა ადგილობრივ დონეზე, როდესაც უკვე თქვათ ველზე მუშაობისთვის, ველზე მუშაობა დაწყებული გვაქვს ერთ პირველი ეტაპი, როგორც წესი ყოველთვის ეს გახლავთ შეფასება ტერიტორიის, სადაც აპირებ გაუშვა და შეარჩიო ადგილი, სადაც უნდა მოახდინო ცხოველის აღდგენა. ასე რომ ეს ნებისმიერი მხარდაჭერა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მხარდაჭერა თუნდაც იმითი, რომ თქვათ რაღაც არ მიიღონ, როგორც რაღაც გარკვეული საწინააღმდეგო ქმედება მათ მიმართ, ეს არავის მიმართ საწინააღმდეგო ქმედება არ არის პირიქით. დიდარი გარემო, დიდარი ბუნება არავისთვის საზიანო არ არის პირიქით. მე კითხოთ აუცილებლად პანდემიის პერიოდში ვიზიტორები თუ შემცირდნენ, იმიტომ რომ ახლა ზოოპარკი მაინც ღია სივრცეა, შეძლებს დაგვარათ მე თავისუფალი, იმიტომ რომ იყო ხოლმე ხო გასეირნევე კიდე ბავშვი და შემდეგ. ამ შემთხვევაში ვიზიტორები მოგაკლდა თუ არ უჩივით მაინდამაინც? იცით როგორ არის, თავიდან ძალიან შემცირებული იყო. როცა მოგზრაობა საგზაული იყო. ხო, მოგზრაობა როდესაც შეზღუდული იყო, თავისთავად მოსვლა შეზღუდული იყო თბილისში. აი ახლა რაც უკვე გაზაფხული მოვიდა და კარგი ამინდები გავიდა, აი შეიძლება ითქვას რომ საკმაოდ დიდი რაოდენობით ყავს თითქმის იმდენი რამდენის პანდემიამდე ყავდა. საკმაოდ დიდი რაოდენობით დამთვალიერებლები არიან ნებისმიერ დღეს. თუ კარგი ამინდია, ხა ცუდ ამინდთან ცოტა ისეთი დამოკიდებულება გვაქვს ხოლმე. აი აუცილებლად უნდა კითხოთ ახლა მე თქვენზე კარგი ექსპერტი ამ საკითხში არ გვიყოლება. არის ხოლმე როცა მიდიან ზოოპარკში და ბავშვები და ხანდახან ნასმოსავლები აკლებენ რაღაცა რაღაცა აწვალებენ ცხოველებს. აი, მოდი გითხარით, აი გირჩიეთ. მივედით დაათვალიერეთ, შეიძლება ბავშვი გაითამაშოს, მაგრამ როგორ მოვექცეთ ცხოველს, როცა გავართ აი გალიასთან, ხო, იმიტომ რომ შეიძლება მისი გაღიზიანება გამოვიწიო და შეიძლება რაღაც ყველაფერს თავის კულტურა აქვს, ხო, რომ მივიდა თეატრში დაახლოებით ვიცი როგორ მოვიქცეთ. რომ მივიდა რაღაცა საავადმყოფო შეკვიდან ვიცი, მივიდა მაღაზიაში, აი, როცა მივიდა ზოოპარკში, რაღაცა არსებობს რაღაც ნორმები, ხო, რაც რომ დავიცოთ. იცით რომ
რა თქმა უნდა, ნორმები არსებობს, ეს ნორმები უნდა დავისვათ. პირველი შეიძლება ეცქახოთ უსაფრთხოების ნორმები. მითითებული არ იქ მაგას. კი, კი, აი ეს რაც არის მითითებული, სულაც საკამარისია ამისათვის, რომ ცხოველებს არ ყვებოთ, არ გამოვყვებოთ, მითუმეტეს ისეთი საკვებით, რომელიც მათთვის აბსოლუტურად მიუღებელია. ასევე მაგალითად იქ ჩვენ გვაქვს ფანჯრებიანი ვოლიერები ლომებისთვის, მაგალითად და ფანჯრებზე არ უნდა ვაკაკუნოთ. თუნდაც იმიტომ რომ თქვათ ეს ფანჯრები ჭუჭგანდება და ლომს მაინც არ ესმის, იმიტომ რომ ძალიან ვერ გავაგებინებ, ძალიან სქელია თავისთავად. ახლა ლომი როდესაც შუშის იქით არის, ხო, სვანაირი შუშა უნდა იყოს, ჩაოლებრივი შუშის იქით არ შეიძლება თქვათ გავაჩერო და რაც თავარია, არ ვესროლოთ ქვები, არ შეუყოთ ხელები და ნუ ესეთი განსაკუთრებული დაინტერესება ხოლმე რაც ყოფილიყო მე არის მაიმუნებისგან. მე ძალიან უყვარს მაიმუნები და მათი ყურება ერთი სანახაობაა, ისინი მე რეპრენჭებიან ამ ხალხთან და ერთი ამბავია ხოლმე. გრძელდება ტრადიციულად მაიმუნებთან განსაკუთრებული მაიმუნები ყოველთვის საინტერესო ცხოველები არიან, ყველასთვის ისინი ძალიან ინტელექტუალურად განვითარებულები არიან, ძალიან აქტიურები არიან. ამიტომ ძალიან დიდ ინტერესს იწვევენ, მაგრამ აი ყვების ხრივაც ხო, აი მასება ხოლმე სურო თითქოს რომ მოიჯდნენ, მაგრამ უყრიან ჭმენის არ შეიძლება. არ შეიძლება, რა თქმა უნდა, ისინი მოდიან და ძალიან ხშირი შემთხვევაში შეიძლება ხალგამოშველებს ზიან ხოლმე, ასავით, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ მათ საჭმელი აკლია. ხო, მაგრამ შეიძლება რაღაც გარკვეული სასოსნოები არ კონდეთ, იმიტომ რომ არ შეიძლება ისევე როგორც ადამიანებისთვისაც ყველაფრის მიღება არ შეიძლება, რაც არ უნდა მიმზიდველი იყოს მათთვის. მათ აქვს ძალიან კარგი რაციონი, ისინი ხილით და ბოსტნეულით იკვებებიან ძირითადად და ეს ყველანაირი ხილი და ბოსტნეული მათ აქვთ, ასე რომ საჭიროებას არ წარმოადგენს. არა, ისე მინდა დავუბრუნოთ აი ახალ ზოოპარკს. გეგმა როგორია, დავშოთ როცა დასრულდება ეს ზოოპარკი, მთლიანად გადავა ეს ზოოპარკი, თუ იქნება ესეც და იქნება ისიც. ისე ცოტა რთული სათქმელია, იმიტომ რომ ჯერჯერობით რთული სათქმელია, იმიტომ დასრულებამდე საკმაოდ შორს არის. თუმცა არსებობს ესეთი პრაქტიკა, თქვათ ქალაქის ცენტრში შენარჩუნებული იყოს პატარა ნაწილი, სადაც შესაბამისი ცხოველები იქნებიან და დანარჩენი ყველა გადაყვანილი იყოს. თუმცა ახლა ამ ეტაპზე ამაზე პასუხი ჯერჯერობით არ მაქვს, იმიტომაც რომ ეს თქვათ ჩემზე არ არის დამოკიდებული, ეს ძირითადად მაინც უფრო დამოკიდებული არის მერიაზე, რომელსაც ეკუთვნის თბილისის ზოოპარკი. გეგმაში მე ვფიქრობ, რომ ახლა ძალიან ადრე ამაზე საუბარიც, იმიტომ რომ თქვენ ძალიან თრო ჯერ ბევრი უკლე დასრულდა ახალი ზოოპარკის, მაგრამ რადგან იქ უფრო იძლება საშუალებას ფართობი, ბუნება, იქაური სიტუაცია, თუ გეგმება რომ შემდგომ აი ისეთი ცხოველები დაამატოთ, რომელიც არ ყოს ან არ ყოლია, მაგალითად უფრო დიდი ჟირაფს ვიოცნებებდი. ხო, არა, ჟირაფი თქვა რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო და მიმზიდველი ცხოველია და არც ისე შორს არის ის დრო, როდესაც ჟირაფები გვეყოლება თბილისის ზოოპარკში. აი ახლა მიმდინარეობს შერჩევის პროცესები, რაც ჩვენი კანონმდებლობით არის გათვალისწინებული მშენებლობის ტენდერთან დაკავშირებით და დაიწყება აფრიკული სავანის მშენებლობა. ეს იქნება ყველაზე დიდი ვოლიერი, რაც კი დაგეგმილი გვაქვს, დაახლოებით ფართობი იქნება სადღაც 9-10 ჰექტარი. ერთი ვოლიერის ფართობი, სადაც იქნებიან განთავსებული აფრიკული ცხოველები, ისეთი როგორიც არის ანტილოპები, ზებრები, ბეჰემოთები, მარტორქები და რა თქმა უნდა ჟირაფები. ანუ მთავარი პრობლემა სწორედ მშენებლობა და მათი შესაბამისი ვოლიერის აშენება. ეს ჩვენ პროექტი გვაქვს ძალიან კარგი, რომელშიც გაკეთდა ჰოლანდიელი სპეციალისტების დახმარებით, რადგანაც ხე ჟირაფი ცოტა ისეთი ცხოველია, რომელსაც საკმაოდ გამოცდილება და ცოდნა ჭირდება მისი ვოლიერის დაგეგმარებას. ამიტომ ესე დახმარება ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. ახლა უკვე ვიწყებთ დამთავრებას და მომავალი წლის ბოლოსთვის ეს ვოლიერი უნდა დამთავრდეს. აი ამ პერიოდში ჩვენ უკვე ვიზრუნებთ იმაზე, რომ ვიშოვოთ ჟირაფები. აა, საინტერესოა თვითონ აი თანამშრომლობის კუთხითაც, ალბათ პერიოდ ახლა ცხოველთან ყრობა არ არის მარტო საჭმელი შეუტანი და გამოუტანი, მთელი პროფესია და მთელი მეცნიერება ნამდვილად. არის ხო გადამზადებები და უშ ახალი თანამშრომლობის ახალგაზრდები ინტერესდებიან ზოოპარკში მუშაობით. დიახ, ისეთ რა, ახლა ახალგაზრდები ძალიან დაინტერესებულები არიან, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ყავს, რომლებიც ნაწილი სტუდენტია, ნაწილი ახალი დამთავრებული აქვს უნივერსიტეტი, ვეტერინარისა და ბიოლოგიის ფაკულტეტები და ისინი იწყებენ ამ მიმართულებით მუშაობას. და შესაბამისად გარდა ამისა განამზადებაც ხდება. ძირითადად ჩვენთან არ არსებობს შესაბამისი ესე თქვა სასწავლებელი, რომელიც კონკრეტულად ამაზე იქნება მოქმედებული, მაგრამ გადამზადებას ვახდენ სხვადასხვა ზოოპარკებში, ევროპის ზოოპარკებში, რომელსაც დიდი გამოცდილება აქვს და ისინი თანამშრომლობა გაქვთ, ხო? კი, თანამშრომლობა გვაქვს ევროპის ზოოპარკ, არა მარტო ევროპის, ევროპის, ამერიკის ზოოპარკებთანაც და ზოგიერთი აზიის ზოოპარკებთანაც, ასე რომ
ну გადამზადების ხრივ თავისთავად რა თქმა უნდა ყველაზე უფრო ესეთი მნიშვნელოვანი შორტ ევროპის ზოოპარკები არიან რომელიც განვითარების ცოტა სხვა დონეზე იმყოფებიან თავის უცხოელების ისტორიები ხსნობა ხოლმე მე მეტყობა ხოლმე ვიცი ბევრი ქალაქია თქვენს ჩემზე კარგად ზბუნებრივი მეწყობილოა რომ ჩადიხარ და იცი ცნობილი ზოოპარკია და ერთ-ერთ სანახავად გამოყოფილი არის ყველა ზოოპარკი უცხოელები როცა ისეთა ჩვენები ჩამოდიოდნენ და ერთი პერიოდი მადლობა ვარ კარგოს ხომ საქმე დემიდენ ნელ-ნელა გამოსტორდება თუ ხსნობა ხოლმე კი რა თქმა უნდა უცხოელები ძალიან ინტენსიურად რობდნენ, იმიტომ რომ ჩვენი ზოოპარკი საკმაოდ ცნობილი ზოოპარკია. და ქალაქი სენჩია და ადვილი. დიახ, ქალაქი სენჩია, გარდა ამისა ჩვენ გვყავს ისეთი ცხოველები, რომლებსაც მთელ მსოფლიოში იცნობენ პიროვნულად. ასეთი მაგალითად ჩვენი ბეჰემოთი ბეგი, რომელიც ცნობილი ტრაგიკული მოვლენების შემდეგ გახდა ძალიან პოპულარული. და ასევე გვყავს ერთი პატარა ძაღლი გარაკულა, რომელსაც ასევე ძალიან ყველა ცნობს. რადგანაც ის ლომთან ერთად ისდებოდა და ესეც ასევე თქვათ იმ ტრაგიკული მოვლენების ერთ-ერთი გმირია. და ნუ არა მარტო ძალიან ბევრს აინტერესებს აი როგორ შევძელით ამის შემდეგ ტრაგედიის შემდეგ აღდგენა. ამიტომ უცხოელი ტურისტები შეიძლება მათთვის თქვათ ეს ჩვენი ზოოპარკი ჯერჯერობით არ იყოს ისეთი მიმზიდველი როგორც თქვათ მათი თქვათ გერმანიის, ბრიტანეთის ან ჰოლანდიის ზოოპარკები, მაგრამ უკვე თავისი ისტორიით, თავისი განვითარების დინამიკით მათთვის ეს ძალიან მიმზიდველია. დიდი მადლობა, რადგან ახსენეთ თქვენ ტრაგიკული მომენტები და იმ სიტუაციიდან გამოსვლა და ისევ არსებობა, ეს დიდი საქმეა მართლა და ნამდვილად ჩვენგან მადლობა და ქება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ახსენეთ თქვენ და ჩვენს ცხოველებს. ძალიან დიდი მადლობა. შეგესწენეთ ჩვენი სტუმარი გახსნათ თბილისის ზოოპარკის დირექტორი ბატონი ზურაბურიელიძე.